თბილისის საქალაქო სასამართლომ განსაკუთრებით დიდი ოდენობით უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე ერთი ფიზიკური და ერთი იურიდიული პირი დამნაშავედ ცნო. სასამართლო პროცესზე გამოკვლეული მტკიცებულებები დადასტურდა, რომ ბრალდებულმა საფრანგეთში მოქმედ საბანკო დაწესებულებებს მათი კლიენტების სახელით სრულ შეტყობინებები გაუგზავნა და ოფშორული კომპანიის სახელზე საქართველოში გახსნილ საბანკო ანგარიშებზე 455,000 ევრო მოტყუები ჩაარიცხინა. შემდგომში ფულის გათათრების მიზნით მსჯავრდებულებმა მართ საწინააღმდეგო დაუფლებული თანხის ნაწილი ფიქტიური დანიშნულებებისა და ყალბი დოკუმენტების საფუძველზე მასთან დაკავშირებული პირების უცხოურ საბანკო ანგარიშებზე გადარიცხა, რა გზითაც განსაკუთრებით დიდი ოდენობით უკანონო შემოსავლის ლეგალიზაცია მოახდინა. თბილისის საქალაქო სასამართლომ სრულად გაიზიარა პროკურატურის მიერ წარდგენილი მტკიცებულებები და უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე ბრალდებულ ფიზიკურ პირს სასჯელის სახე და ზომად ამნისტიის შესახებ საქართველოს კანონის გათვალისწინებით 7 წლით და 6 თვის ვადით თავისუფლების აღკვეთა განუსაზღვრა, ხოლო იურიდიულ პირს სამეწარმეო საქმიანობის უფლება უვადო ჩამოერთვა და 100,000 ლარის ოდენობით ჯარიმა დაეკისრა. განაჩენით მსჯავრდებულ საბანკო ანგარიშებზე დაყადაღებული დაახლოებით 500,000 ლარის ექვივალენტური უცხოური ვალუტა სახელმწიფო სასარგებლო ჩამოერთვა.